მოდულის შენობიდან გადაიყვანეს ორთაჭალის ციხეში, დაახლოებით 25 ან 20 კვადრატული იქნებოდა ის ოთახი, როგორც ამირანი მიხსნიდა და აჩიკო, რომ ჯერ ამ ოთახში იდგა 6 საწოლი ორსართულიანი. ამის გარდა, ესე იგი, იყო 80 კაცი და მორიგეობით იძინებდნენ. 12 საწოლი იყო, თუ სწორად 12 იწვა და დანარჩენი 68 ელოდებოდა, როდის გაიღვიძებენ ისინი, ვისაც ძინავს, კი ბატონო. გაიძინებდნენ, მერე უნდა გაგაღვიძებდნენ და სხვა უნდა იყო. დანარჩენი დრო ფეხზე იდგნენ. წარმოიდგინეთ 24 საათში 2 საათი. რამდენი კვადრატული იყო საკანი? აი დაახლოებით 25-20. 25 კვადრატულ მეტრიან საკანში 80 კაცი იდგა ფეხზე, იყო 12 საწოლი. სიცხე, აი კატასტროფული სიცხე იყო 45 გრადუსი თუ რაღაცა და აი ვინმეს რო გული უწუხდებოდაო, კი ვერ ვარდებოდაო. აი გვერდზე მყოფი იჭერდაო, იმიტომ რომ სილიოტკებითო ვიყავითო, ესეო ჩაწყობილი და ერთმანეთზე მიკრულიო. ესე იგი 80 კაცი როგორ დაეტევოდა რა თან საწოლები რა თქმა უნდა. ხო.